დღევანდელი ჩემი შოუ სტუმარია მსახიობი ბატონი ზურა ვანთელავა. შეგებით. როგორ გზანდები ბატონო ზურა? ეს სხვა არხია ბატონო ზურა, შეგიძლიათ ელაპარაკოთ, პრობლემა არ არის. მადლობ, მადლობ. კარგი იყო, მომწონს ეგ ჩუქურთმა ვაზის რო იტყვიან. თქვენთან სახიფათოა ძალიან. სულ ჩასაფრებული ხართ. რა ვქნათ. კარგია, კარგია. რა თქმა უნდა. ეკვახალისებს და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და სწორედ ეს არის გადამდები და ხიბლი თქვენი გადაცემის. დიდი მადლობა. ბატონო ზურა. მეგრელი ხართ და მილიონერის როლს თამაშობთ სერიალში. და პირიქით არ გირჩევნიათ, ანუ მილიონერი რო იყოთ და მეგრელის როლს რო თამაშობდეთ? და ორივე ერთად რომ იყოს, არ იქნება კარგი? ეგ უფრო კარგი იქნება. თქვენ უფრო მაგრად თამაშობთ მილიონერს თუ სააკაშვილი ღარიბს? დედა. უფ. არ ვიცი მე. სოთა პოზიცია, თურ. ხო, სოთა შორის სანდრა ძალიან კარგად თამაშობს მეგრელების მოსიყვარულე ქალს. გაბატონ სკოტს. ხო და. ჩვენ ახლა მოვიფიქრეთ რამოდენიმე სლოგანი ზუგდიდის მერისთვის, მერობის კანდიდატისთვის, რა, გეტყვით ახლა მაგალითად, სენაკს რა უჭირს ჩვენ ვიკითხოთ? ან ზუგდიდი ზუგდიდელებს. და მესამეა ისე, ერთად გავხადოთ ზუგდიდი სულ დიდი. ესეთი ხო სლოგანები მოგცო ფიქრობ რა შეეხება თქვენ სლოგანთან დაკავშირებს ზუგ დიდი დიდიო აი სწორედ ზუგ დიდი ზულ დიდი ზუგ დიდი და თან პრიზა ზურა დიდში ჩავიდა ეხო დაუბრუნდი ეხო კი ეგ ვიცით რომ თქვენ დაუბრუნდით ზუგ დიდში ხო დიახ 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 დაუბრუნდი და ჩემ ფეს დაუბრუნდი ამ თემას ეგ გადაწყვეტილება ანთელავები ხო იცით ახლა ადგილის დედა გვეძახის ყოველთვის და ახალგაზრდობაში აღმოსავლეთ საქართველოს დავიპყარი 25 წელი თელავში ვიყავი კახეთში კი ბატონო განათლება მივიღე რამდენჯერ რა განათლება გაქონდა დამეთახმებით ხო ნათქვამია თელავში ორჯერა ვარ ნამყოფიო ხო და ახლა დაუბრუნდი ჩემს ჩავალ ადრე ხომ ეძახდნენ ანთელავი ან თბილისი და ახლა წავალ ან ზუგდიდში გასაგებია კი ბატონო ძალიან კარგია ბატონო ზურა, საყიდლებზე რომ დადიხართ, ეხა პერსონაჟიდან გამომდინარე, აი რამე ძვირიან რაღაცებს ხომ არ გთავაზობენ? ესე რომ აი ეს იყიდეთ, რაც უფრო ძვირია. არის ხოლმე ეგეც? კი, არის, რა თქმა უნდა. საერთოდ ტელევიზია ძალიან ძალიან დიდ აღმაფრენას აძლევს ადამიანს და ძალიან ძალიან ცნობადი ხდება. ძალიან ცნობადია და ეს ცნობადობას როგორც მედლის ორივე მხარე დადებით და უარყოფილით და იმდენად ხანდახან ისედა და უხერხო მდგომარეობაში ვარდები, რომ აი სიმწრის ღიმილი გაქო. დიახ, მადლობ. არა, იცით რა, მერე შემოვილი, მერე. ხო, აი მერე მოვალ, ხო? მერე მოვალ. ეხა მანქანის ყიდვას გადავწყვიტე რა და ამახო სულ დამაქცია რა, სადაც აქეთ მომბრძან და ნახეთ რა მანქანა. კი, მაგრამ იცით რა, აი ვენახში სასიარულო წინდა? ვერა, არ გამოდის. აი აქეთ მომბრძანთ ეხა თქვენ ეს პორშეს ყიდვა არ გაგიჭirdებათ, ხო, რაღაცა ეს. დღეს ვერა ვარ ის პორში არ მაწყობს ეხა დღეს ვერა. ხო რა, ეგეთი ვარიანტია. მე ხა ჰოლი ფიქრობ ესეთ რაღაცა, აი ჰოლივუდის მსახიობები, რომ სამეგრელოში დაბადებული იყვნენ, აი რა ერქმეოდათ? მაგალითად ჯიმ ქერი, ჯიმი ქერაია ესეთი იქნებოდა. ადამ სენდლერი, სენდლერი ადამია. კი, კარგია. მისა ანჯელინა ჯოლი, ანჯელინა ჯონი. ანუ ანჯელინა გვარი და ჯონი. ჯონია. ჯონია? ჯონია. ანჯელინა ჯონია უკვე უნდა არ და უნდა იყოს კაცო. არა, იმდენ რომ ხა ასეთი დაბოლოება მეგრულში არ არის. ენდი გარსია იქნებოდა ენდი გარსია. ზუსტად ტოჩკა ფტოჩკა. კი, ერთი სადაც რაღაცა მეგრულ ძირი აქვს, მე მგონი მეგრული. ვერ გაექცე. ვერ გაექცე. ეხა აი თბილისში თუ მეგრული არ იცი, ხო ვერ იცხოვრებ? ვერა. ზუსტად მე მიჭირ ძალიან. გაბუნიას? ანუ მეგრული არ ვიცი და კარგად. არა უშავს მაინც გვარი თავისას აკეთებს. კი, გვარი თავისას აკეთებს, კი ბატონო. ყველაზე უცნაური სახელი რა გაგიგიათ ბატონო ზურა სამეგრელოში? მოიცა, მოიფიქრო. იფიქრეთ? გვარი და სახელია, მე მგონი, და დაიცა და მოიცა დავფიქრე, არის გვარი და სახელი? შეიძლება, იმიტომ რომ აი ხა
მოიცა დაფიქრება. არ ველოდი თუ იყო და ველოდი თუ იყო სახელები დაფიქრება არ შეიძლება იყოს. იბანო, როგორ არ შეიძლება იყოს. მე ხა ბატონო ძურა ვიტყვი ოდნებისმიერ სიტყვას. ხო. და თქვენ მითხარით შეიძლება თუ არა ერქვას ვინმე სამეგრელოშია ესე რა, მაგალითად ომლეტი შემწვარია. ან სავარძელი გამძლეა. კი. კი ხო. აი, თავარია დაბოლოება იყოს ნორმალური. ფურცელი ნიკავია. აი, გაბუნიებზე რა სიტყვით, ბატონო ზურო? გაბუნია? ხო. გაბუნია, ბიჭო. ხო რა ის რო გაბუნიას დაეცემა თავს უგდი ჩემბენია. ამდენი ვარ. ხო და ძალიან ბევრი ხართ, მაგრამ თუ კარგად არ მოიქცევ ერთი გაბუნია შეიძლება ორი ქვა მოხდეს თავში. აი კი ბატონო, გასაგებია. იმიტომ რომ ცოტა მეგრულთან ცოტა სიფთხილე მარ. აი ცეცხლთან თამაშს გავს. გავს ცეცხლთან თამაშს. ამიტომ ნეიტრალური პოზიცია შვიდა. რამე ისეთი ერთი ორი სიტყვა მასწავლეთ მეგრული, რომელიც აუ გამომადგება სულ. კოპატენ. როგორ? კოპატენ. კოპატენ. კოპატენ, დიახ ბატონო. აჰა. არ არსებობს მაგის ვარიანტი. წყალი გნებათ კოპატენ. აქეთ მომბზანდებით კოპატენ. ეს იცი როგორი ვარიანტია? გელას ემახსოვრება. თელავის თეატრში არის ერთი ქალბატონი მსახიობი, ვენერა ფეიქრიშვილი და რუსულთან ძალიან ცუდად არის რა. დიახ. ხო და ვენერამ თხოვა ბატონმა, ბატონ ნუგზარს ლორდ კიფანძე საცხონოს ღმერთმა, ისეთი რუსული სიტყვა მითხარიო, რომ აი ყველგან გამომადგასო. აჰა. არ ვიციო, არ ხო და კაკო ეტეი მე ძნაჩენი. ძალიან შესახედავი ქალი იყო და დგევართ ტრანსპორტში და ვიღაცა ელაპარაკა. იზმთი ვე сходите. კაკო ეტეი მე ძნაჩენი. შეხედა ხალხს შენერი ქალე და ავიკუდა იედიცი. А какой ты мецначени? Я, ну, ყველაფერზე ექონა, ხო? Вы последние стоите в очереди. Какой ты мецначени? Ольгам какой ты мецначени, да? Эс копатен. Копатен, мага. Копатен, диах бату. Уარის თქმაც მასწავლეთ, იმიტომ რომ ხო, სუ თუ დავთანხმდი, არ დამთავრდება ჩემი ამბავი, გარკვეულ დანაზურავ და კიდევ რა შეიძლება ყველაზე? Уარის თქმა მასწავლეთ. აი, ნახე რა კარგი რაღაცა გრამატიკა ძალიან მარტივი არის. Копатен? Копатен. ვარპატენ. ვარპატენ. ვარ, ესე იგი არა. აჰა. კოპატენ, ვარპატენ. აი ზუსტად. კი ბატონო. ხო, პატენი, იმით რომ ბატონობითი ფორმა არის ესა და ძალიან მიღებადია ყველგან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მასწავლეთ. ეს ორი ყველაზე საჭირო მეგრული სიტყვაა. არ აუცილებელია. კი, აუცილებელი. დიდი მადლობა კიდევ იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ მობრძანდით ჩემთან შოუში. პირიქით, მე ძალიან მადლობელი ვარ, რომ მომეწვიეთ. ძალიან მოხარული ვარ, რომ გაგიცანით და დავიმახსოვრეთ თქვენი, ასე ვთქვათ, რჩევა. კოპატენ. ვარპატენ. ვარპატენ. ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელი ჩემი შოუს სტუმარი იყო მსახიობი ბატონი ზურაბ ანტევავა.